ნაზიანებული ნაგვის ურნები და მიმოფანტული ნარჩენები ეგრეთ წოდებულ ბარაკის ტიპის დასახლებაში. როგორც მოსახლეობის ნაწილი ყოფა პრობლემა ნაგვის ურნების სიმცირეს უკავშირდება. ნაწილი კი აღნიშნულს მოსახლეობის დაუდევრობას უკავშირებს. დასახლებაში პრობლემას წარმოადგენს ამორტიზებული გზაც. ეს ადგილი არის შულო ცენტრი ადგილი. ვა იმებს ვიცმებთ რომ გავიდეთ იქამდე და მე რა დავმალავთ ხოლმე იმ ძველი კალუშია თუ რაღაცა ჩავიცმებ ჩეკმას და გავდივართ ეგრე. არა და ისეთ დღეში ვარ სადმე რომ გავიდეთ მასხარა თაგვიგდებს ხალხი საიდან ჩამოვიდნენ ესენი. ასეთ პირობებში გადაადგილება გორში ეგრეთ წოდებულ ბარაკებში მცხოვრებ მოსახლეობას თითქმის ყოველდღიურად უწევთ. დაზიანებული საგზაო ინფრასტრუქტურის გამო ადამიანები იძულებულები არიან საკუთარი სახლიდან ცენტრალურ გზამდე ფეხსაცმელი რამდენჯერმე შეიცვალონ. წმინდა წყლის დასახლებაში მცხოვრებლები ყვებიან რომ პრობლემის შესახებ ადგილობრივმა ხელისუფლებამ იცის, თუმცა ის ამდრომდე მოსაგვარებელია. სუმთლათა ესე არის გაუბედურებული გზა. პირდებიან, ვითომ რაღაცას გააკეთებენ, მაგრამ არაფერი არ გაკეთებულა. ყველა წვიმის დროსა და ავდრის დროსა სულ ამ დღეში ვართ. მთელი მოსახლეობა. ტალახიანები მივიდიოთ ქალაქში. რა პრობლემაა? აქედან კალოშები უნდა ჩვენ. აქედა. როდის იყო გუშინ წინ ექიმთან ვიყავი. ტუფლები იღლიაში ამოვიდე, წავედი იქამდე, ასფალტამდე. ჩავიცი, კალოშები დავყარე იქ და მოვედი ისე იქ ჩავიცი მე. კალოშები ჩავიცი, მოვედი სახლში. ტალახიანი. იცი, ადგილობრივმა ხელისუფლებამ მიმართეთ პრობლემის შესახებ. პრობლემის შესახებ ერთი ის არის აგერი გზევით ვინ იქა ცხოვრობს. ვარიანტი არ არის იმ გოგომ არაფერი გააკეთოს, ნაგავი იყრება, დარეკა რამდენჯერმე წაიღეს, ძალიან ბევრია. კიდე გადაუღოს ურა. კიდე არაფერი, არაფერი შეღავათი არ არის. ეგ საერთოდ სუ არ ვარ გა. ტაქს გამოიძახებს ვიღაცა გამგზის გული თვინ არ მოდის. სასტრაფო არ ვერ მოდის სამგზის გული თვინა. როგორ არ აწუხებს ხალხს, მა არ აწუხებს. აი ეხა ხნიერი ხალხი ვარ ჩვენა. კიდე ახლიერ ბავშვი რომ იდის სკოლაში ბავშვს არ უნდა გავლაიკას. რა ვიცი გადავარდ რა ეხლა. ჩექმებია კიდე. უჭირს ხახს აა ეხრეში და ყარეს და დიდი ქვები არის. ცოტა ისეთი ხრეში მაინც დაყარო რა ვიცი. აი მადგილზე თორე ეხლა ზევითა მე მგონი ზევითაც საბაი არა ეთიკითაც ეგეთი მდგომარეობა. შუაგული ქალაქია ფაქტობრივად ხო გოლში ცხოვრობ. მე ხუთი სკოლა არის. აკასაბავშვო ბახსაშენებდნენ და შალეს და გაყიდეს ისინი. ამავე დასახლებაში მოსახლეობას ნაგვის შემკრები კონტეინერების პრობლემა აქვს. ეს კადრები ტევე მონიტორინგის გადამღებმა ჯგუფმა იქამდე გადაიღო, ვიდრე დასუფთავების სამსახურის ხელმძღვანელს ჩავწერდით. დასახლების ამ ნაწილში სხვადასხვა დაავადების გავრცელების მაღალი რისკი იყო, თუმცა თემაზე მუშაობის დაწყებიდან მალევე ტერიტორია დაასუფთავეს. ამის მიუხედავად მოსახლეობა ამბობს, რომ ტერიტორიის დასუფთავება პრობლემას ვერ მოაგვარებს და საჭიროა ნაგვის ურნების დამატება. მოარხომე ჩხუბობდა ისა გამოივლიან ეგრევე ისვრიან და რავი აბა ეხლა რა გითხრა მეტი. ნაგვის ურნები დგას, დეფიციტი არ არის. ზევით არ დგას და ეხლა იმ ზევითაც რომ დააყენონ ესეთი რაღაც აღარ იქნება. ურნები რა შეიცვალო, ძველი ურნებია, აუცილებლად უნდა დაემატოს, იმიტომ რომ ორი ურნა ამხელა დასახლებაზე. მარტო ჩვენი ხალხი კი არა, ბინებიდან, აიქითა ბინებიდან, მეორე ბარაკებიდან ყველას აქვს ღამია და ეხლა ისეთი მოყუჩებული ადგილია, ვისაც ცოტა ისეთი დიდი ნაგვის მოტანა უნდა, აი ნარჩენები, სამშენებლო ნარჩენები მოაქცლია. მარტო რაც ურნაში ყრია, იმას ყრიან იმ მანქანებში და მიაგდა. ერთი ლაფატკის შეგდება რო არის, იმაზეც არ იწუხებენ თავს და რატო ეხლა რადგან მიყუჩებული. ბოლოსდაბოლო სკოლა არის შვილო. სკოლა გადმოცხერით, ბავშვები გადმოცხერიან ამ სიბინძურეს და ზაფხულში TikTok-ზე ვნახე ეს ჩვენი შემრცხვა. აი ესე რომ ხედავ თითქოს კიდე არაფერი, მაგრამ აი ვიდეოში ისეთი საშინელება იყო, რომ მართლა შემცხვა სადა ვცხრო. ტაქსები არ მოდიან. ბაზარში რო ვარ, აი გეფიცებით, აი 59 რომ აი რუხაძის, მანდო ჩამოვდივარ ხომ, იქამდე ვერ მოდიან, არ მოდიან. არც ვამტყუნებ, გასუფთავებული მანქანებია და ამ ნაგვებში და ტალახებში ვინ წამოგიყვანს. ნაგავსა აბრალებენ ამ ბარაკებში მაცხოვრებლებს, აი ეს ბავშვებს ატარენ და ეგრევე ისურიან პირდაპირ ურნაში წარაყრიან. გაცხოთ ეს ნაგავი. აკა როგორ არ შეგვაწუხებს, ახლა ცივა, მაგრამ ზაფხულში არ შეგვაწუხებს გასუნი. ა კიდე ეს ბუზი არ გამოფრინდება ინაგვიდან აქეთკენ. გ
გორის მუნიციპალიტეტის კეთილმოწყობის სააგენტოს ხელმძღვანელი განმარტავს, რომ მერია ნაგვის შემკრები კონტეინერების შეწყვეტის მიზნით მუშაობა დაიწყო და ურნების დამატება მოხდება. გიორგი ბარჯაძის განმარტებით ქუჩაში დაყრილი ნაგავი აღნიშნულ ტერიტორიაზე არაერთხელ დაასუფთავეს, თუმცა პრობლემას მოსახლეობის დაუდევრობაში ხედავს. რაც შეეხება ნაგვის ურნების პრობლემას, წელს უკვე დაწყებულია და მერია შეიძენს და მოხდება განახლება და დამატება ამ ნაგვისურნებისა, რომელიც ფაქტიურად ყოველდღურად ზიანდება გაუფრთხილებლობით მოქალაქეების მხრიდან. ჩვენ წინასაახალწლოდ გავაკეთეთ მაგ ტერიტორიის დასუფთავება მთლიანად. გვინდოდა რომ მოგვეცო წინასაახალწლოდ ეს სიტუაცია, რომ ვიცით რომ ახლწეს ახლავს ეს მომატებული ნარჩენი, მაგრამ არის ერთი პრობლემა: მატყობ ურნას, ნაგვის კონტეინერს არ მოწონს რომელიღაცა კონკრეტულ მოქალაქეს და როდესაც არის გავსუფლების სიტუაციაში, მაგ ურნას გვიყირავენ და იწვევს ესეთ ანტისანიტარიას შემდგომ. დღეს დილას უკვე მქონდა თანამშრომელთან საუბარი და ხვალისთვის მქონდა დაგეგმილი არსებული ტერიტორიის დასუფთავება. მაგრამ ვთხო იმ ადამიანებს, ვინც ასეთ რაღაცებს აკეთებენ, რომ შეეშვან ამ ნაგვის კონტეინერებს და გაუფრთხილონ ქალაქის სისუფთავეს. საგზაო ინფრასტრუქტურის მოგვარებას როგორც ჩანს ჯერ არავინ გეგმავს. საკითხთან დაკავშირებით გორის მუნიციპალიტეტის მერია კომენტარს არ აკეთებს. მოსახლეობა კი იმეც არ კარგავს და შესაბამის სამსახურებს პრობლემით დაინტერესებისკენ მოუწოდებს.